Media mumavlis khalaki bevrad upro subta ikneba vidre dges miuchedavat imisa rom sakartveloshi samdghiani garemos datsveti kompaniya soret dges dasrulda da kveqnis araerti kutxe danarchenebisgan gaitsmida. Soplio ghonisdzebas uko mexute tselia sheuvrdi, tumtsa spetsialistebi amoben rom es sakmarisi ar aris da problema gatsilebit mashtaburia. Gori, Zugdidi, Akhaltsikhe, Tsalka, Tbilisi. Teli kveqnis mashtabit bolu sami dghia garemos gansakutrebulad dasuptaveben. Sakartvelom soplio dasuptavebis kampaniyas sheuertda. Mskavsi ghonisdziebebi achueneps ramdenad problemuria narchenebit dabinzurebuli garemo kveqanashi. Samtukharo zalyan mzimi ari surati 1375 წერტილი რომელიც იყო აღრიცხული არალეგალური ნარჩენი. Ეს რაც მოვახერხეთ რომ აღურიცხეთ. სინამდვილეში უფრო მეტი წერტილი გვაქვს ასე დაბინძურებული. Მხოლოდ თბილისში ნაგავსაყრელის გარდა შედარებით მცირე დაბინძურებული ადგილი 70-მდე გამოვლინდა. მათი დასუფთავება მხოლოდ ერთ-ერთი ამოცანაა ადგილობრივი ხელისუფლებისთვის. დედაქალაქის აკრებულომ გასულ კვირას გარემოს დაცვის სტრატეგია მიიღო. Ნაგავსაყრელების თემა ყველაზე მნიშვნელოვანი, ასევე არის სატრანსპორტო დაბინძურების თემა ძალიან მნიშვნელოვანი. Მნიშვნელოვანია ის ლოკაციები, რომლებიც გვაქვს აღწერილი თბილისის ტერიტორიაზე. Მიმდინარე წლის იანვრიდან გარემოს დაბინძურების პრობლემას სანქციების სისტემა დაუპირისპირდა. Ჯარიმა 80-დან 1500 ლარამდე განისაზღვრა. Გააჩნია დამაბინძურებელი ფიზიკური პირია თუ იურიდიული, რაოდენობის და რა სახის ნარჩენით ანაგვიანებს გარემოს და საიდან, სახლიდან თუ ტრანსპორტიდან. Სანქციები არის ადეკვატური იმ დარღვევების და ერთგვა შემაკავებელ გარემოსაცქმლის. Საჯარიმო სისტემის ეფექტურობას გარემოს ზედამხედველობის დეპარტამენტის სახელმწიფო ინსპექცია წლის ბოლოს სტატისტიკაზე დაყრდნობით შეაფასებს. მანამ კი სამსახურის ხელმძღვანელი დაგეგმილ ღონისძიებებზე საუბრობს. 2016 წლიდან აუცილებლად უნდა უზრუნველყონ მათ შეგროვის და გატანის სისტემა დანერგონ მუნიციპალიტეტებში და ბუნებრივია ეს გარკვეულ ზეგავლენას მოახდენს ნარჩენების შემცირებასთან დაკავშირებით. Თითქოს მარტივი საკითხი, დაბინძურებული გარემო რომ ავირიდოთ, ის არ უნდა დავანაგვიანოთ ქართულდა. Მოქალაქეები ნარჩენებიდან გათავისუფლებით მარტივ გზას პოულობენ, იქვეყრიან. Დღეს ნაგავს ნახავთ ქალაქის ცენტრში, პარკებში, საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში, ურნებთანვე. Და მაინც, როგორ შეიძლება მოგვარდეს პრობლემა, ამ საკითხზე მოქალაქეების აზრით დავინტერესდით. ხალხმა უნდა ისწავლოს, რომ ნაგვის კუთხეში ჩაყარა ნაგავია. Ну, კი არის ნაგვის კუთხეები, მაგრამ ალბათ უფრო მეტია საჭირო. ეზვებში არაგორს ხუთები, უბრალოდ ნაგავილო ჩავყაროთ. მეშოკებით გამაქვს ხოლმე მანქანა. დაბრუნ არფესიაში არა, საერთოდ ჩვენთან გამა თითოეულ მათ არის ნაგავიანო და ყოველ საათ ახალ გადაანდოს ხალხი რაღაც საგაჭირეს და ასე შემდეგ. მე გამივლია ქუჩაში და ბიჭოკი აი ეს სიგარების ნაცვლად თავზე დამწებია. სანქციების გამკაცრებაც უშველის გარკვეულწილად უპირველესა კინაგარი კულტურა.